Afe minda gichrat, gagakharot, qvelapadararom. 25 dekembridan 3 yanvris chatvlit. Qvelas gelodebit Mtatsmindis parkshi. Gilotsavt da mravals daesarit. Qvelas mogesanobit, chem uzurpasebo. Me minda qvelas mogilotsot tamdegi akhali tselda shoba. Მე ვიცი რომ განსაკუთრებული განწყობა გვაქვს და განსაკუთრებით ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენს ბავშვებს აქვთ განსაკუთრებული განწყობა. თუმცა ამასობა ჩვენი გადასარო მომღერლები გავყინეთ, მე მგონია. ამიტომ ვესწრები რომ ძალიან მალე დავასრულოთ. მე მინდა ყველას მოგილოცოთ გუშინდელი დღე. მე ვფიქრობ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში დაიწყო მართლაც გარდამტეხი ეტაპი. ჩვენ რაღაც ერთად გარღვევა მოახდინეთ. გუშინ ჩვენი სახელმწიფო ევროპის კავშირმა აღიარა როგორც თანამედროვე ძლიერი ევროპული ტიპის სახელმწიფო რომელიც იმსახურებს და რომელიც მოქალაქეებით იმსახურებენ უვიზოდ მიმოსვლას ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ეს არის აღიარება ჩვენი ხალხის ჩვენი ერის და ჩვენი სახელმწიფოს ამიტომ მე მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ გუშინდელი დღე და აქვე რა თქმა უნდა მე მინდა შეუერთე დავითის სიტყვებს წელს გვაქვს მე ვფიქრობ ძალიან ლამაზად მორთული ქალაქი განახლებული ნაძვისხე მორთული ქალაქი ასევე განათებული ანძა მე ვიცი რომ ახალი განათება არის დამონტაჟებული ასე რომ ყველას გილოცავთ დამდეგ ახალ წელს მე მინდა გისურვოთ ყველას ჩემო მეგობრებო გისურვოთ მშვიდობა პირველ რიგში გისურვოთ სიყვარული და კეთილდღეობა ჩვენს ოჯახებს ჩვენ შვილებს მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ოჯახი ხდება გაჭირვებული ვიცი რომ ძალიან ბევრი პრობლემაა დღეს ქვეყანაში მე ძალიან კარგად მესმის ამიტომ საჭირო არის 24 საათიანი მშრომა მე მჯერა ჩვენი უკეთესი მომავლის მე მჯერა რომ ჩვენ ყველანი ერთად თუ ერთად დავდგებით თუ მუხჩაუხრილად ვიშრომებთ 24 საათის განმავლობაში ჩვენ აუცილებლად გავაძლიერებთ ჩვენ სახელმწიფოს და შევქმნით ერთიან ძლიერ ქართულ სახელმწიფოს. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. დაიწყოთ ათვლა 10-დან 10 9 8 7 6 5 4 3 2 1 და ჩვენი არაჩვეულებრივი ნაძვისხი აინთო გილოცავთ